საჩუქარი ბათუმელებისა და აჭარაში ჩასული დამსვენებლებისთვის ბათუმის ბულვარში კრის დე ბურგმა იმღერა. მოცეკვავე შადრევანთან საღამოს 9 საათზე ცნობილი მომღერლის ცნობილი ჰიტების მოსასმენად ათასობით ადამიანი შეიკრიბა. ირლანდიელი ვარსკვლავის კონცერტს პრეზიდენტიც დაესწრო. აჭარის ვარსკვლავური კონცერტების სიას კიდევ ერთი მიემატა. ამინდის მიუხედავად ბათუმის განახლებულ ბულვარში კრის დე ბურგმა ათასობით ადამიანი შეკრიბა. გამარჯობა ბათუმი! ქართული მისალმების შემდეგ მომღერალმა სცენაზე ქართველი შემსრულებელიც მიიწვია. კრის დე ბურგის ქალი წითლებში ამ ღამეს სოფო ნიჟარაძე გახდა. მომღერალმა არ დამალა, რომ საქართველოში ჩამოსვლის მთავარი მიზეზიც სწორედ ქართველი შემსრულებელი იყო. სოფიკო ძალიან ნიჭიერი და მშვენიერი გოგოა. მას არაჩვეულებრივი ხმა აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ის მსოფლიო ვარსკვლავი გახდება. გარდა იმისა, რომ არის არაჩვეულებრივი მომღერალი და მართლა ბავშვებიდან მომწონდა მისი სიმღერები, აღმოჩნდა ასევე ძალიან უშუალო ადამიანი და ბევრი ლამაზი სიტყვა მითხრა და რასაკვირველია, ჩემთვის ორმაგად უფრო დიდი პატივია, რომ ესეთი დიდი მომღერალი და ესეთი დიდი ვარსკვლავი მეუბნება ამ სიტყვებს და ძალიან მიხარია. უამრავი მაყურებლის განწყობა მომღერალს მალევე გადაედო სცენიდან. კრის დე ბურგი ორჯერ ჩამოვიდა. მომღერალმა ცეკვაც მოახერხა. საქართველოს ეკონომიკის მინისტრი იმ რჩეულთა შორის აღმოჩნდა, ვისთან ცეკვაც თავად ვარსკვლავმა მოისურვა. აბსოლუტურად დაგეგმილი არ იყო, შემთხვევით მოხდა, რომ მოვიდა და ვიცეკვეთ. სასიამოვნო იყო და რაც მთავარია, რომ ხალხი კარგი განწყობით არის, ყველა მხიარულად არის გახარებული. კარგი კონცერტია და მიხარია, რომ ასეთი კონცერტები ტარდება ბათუმში. ბათუმის ბულვარში შეკრებილი ათასობით ადამიანის განწყობა საპატიო სტუმრებსაც გადაედოთ. კონცერტზე საქართველოს პრეზიდენტი მოლდოვის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელთან ერთად მივიდა. საქმიანი ვიზიტით ბათუმში მყოფი გიმპუ ვარსკვლავს პირველად საქართველოში შეხვდა. კრის დე ბურგმა მიხეილ სააკაშვილს მადლობა სცენიდან გადაუხადა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს ჩემი საქართველოში მოწვევისთვის. ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვარ და ამ სიმღერას ბატონ პრეზიდენტს ვუძღვნი. წვიმის მიუხედავად კონცერტმა ბათუმის ბულვარში ანშლაგით ჩაიარა.